ნაციონალურ მოძრაობის შტაბში საარჩევნო პლაკატების განთავსებასთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა. მერის ზედამხედველობის ამსახურისა და ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებლის მხრიდან შერჩევითი სამართლის ფაქტებზე ბათუმის სიის პირველმა ნომერმა გიორგი კირთაძემ ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ შესაბამისმა სამსახურმა წესების დარღვევით გაკრული საარჩევნო პლაკატებისათვის ნაციონალური მოძრაობა 35 შემთხვევაში დააჯარიმა. მაშინ როცა დარღვევათა ოდენობით მათ ქართული ოცნება არ ჩამორჩება, თუმცა მხოლოდ ერთხელ დაჯარიმდა. გიორგი კირთაძემ კანონდარღვევით გამოკრული საარჩევნო პლაკატების სამსახველის სტენდიც წარმოადგინა. კირთაძე აღნიშნავს იმასაც, რომ კანონი მშენებარე ობიექტების გარე ღობეზე პლაკატის გაკვრას არ კრძალავს, რადგანაც იგი დროებით მინდა გამოეხმაო, რომ მერის ზედამხედველობის სამსახურის და ზოგადად მერის გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც მოხდა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების დაჯარიმება პლაკატების არასწორი განთავსებისთვის, როცა ნაციონალური მოძრაობა ადგილას არასწორად პლაკატის გაკვრისთვის ყავს დაჯერებული, ამავდროულად ქართული ოცნება მხოლოდ ერთ ადგილას არის დაჯერებული. ეს არის შერჩევითი სამართავის კლასიკური ნიმუში. ამიტომ მემიდა გავაფრთხილო პირველ რიგში ხორიძე და ყველა ის ადამიანი, ვინც ეს ქმედება ჩაედინა, რომ რა თქმა უნდა მათ ეს არ შერჩება და ესენი კანონის მიხედვით აუცილებლად ამის გამო აგებენ პასუხს.